სტუდია GNS-დან ნანა ლეჟავა წარმოგიდგენთ გადაცემა კვირის რეპორტაჟს საღამო მშვიდობისა. წერილები ციხიდან. ქსნის სასჯელ აღსრულების დაწესებულებიდან პატიმრებმა მოახერხეს და საკუთარი ხელით დაწერილი წერილები გამოგზავნეს, სადაც იქ არსებულ გაუსაძლის ყოფაზე ყვებიან. წერილებში დეტალურადაა აღწერილი, როგორ ეპყრობა მათ ადმინისტრაცია. არსებობს ინფორმაცია, რომ ამ ნაბიჯის შემდეგ პატიმრები სასტიკად დასაჯეს. კალმახელიძის უწყება უარყოფს იმ ფაქტებს, რასაც მსჯავრდებულები საჯაროს ხდიან. ქართულ საპატიმროებში წამებით დაღუპულ პატიმართა კადრების მოძიება კვირის რეპორტაჟის არქივში არ გაგვჭირვებია. 2 წლის განმავლობაში დაგროვილი მასალის რაოდენობა დიდია, შემაშფოთებელი და საგანგაშო. ჩვენი ინფორმაციით ერთ-ერთი ბოლო პატიმარი, რომელიც ციხეში წამებით დაიღუპა, 23 წლის თამაზ დადვანია. მაშინ სასჯელ აღსრულების მინისტრმა პირობა დადო, რომ დამნაშავეები დაირჩებოდნენ, თუმცა დღეს არც ხათუნა კალმახელიძე და არც მისი პრესსამსახური პატიმრების წამების ახალ ფაქტებზე კომენტარს არ აკეთებენ. ქალბატონო ხათუნა, გუშინ 23 წლის ბიჭი დაასაფლავეს. გასულ კვირაში ქსნის მე-15 დაწესებულების პატიმრებმა ადმინისტრაციისგან ფარულად წერილები გამოგზავნეს. წერილების ადრესატი ეკა ბესელია და თავისუფალი მედიაა. ქსნის დაწესებულების პატიმრები ადმინისტრაციის უკანონო და არაადამიანურ ქმედებებზე საუბრობენ. დეტალურად აღწერენ მსჯავრდებულთა ცემის და წამების ფაქტებს. წერენ იმ ვანდალიზმის შესახებ, რაზეც საზოგადოებამ დღემდე მხოლოდ ვარაუდის დონეზე იცოდა. მოგიხსენებათ, 2010 წლის 19 აგვისტოს დაწესებულების ახლანდელმა დირექტორმა შოთა თოლორდავამ შემოიყვანა სპეცრაზმი იმ მიზნით, რომ პატიმრები ეცემა და დაემცირებინათ. ისინი შოთა თოლორდავას უშუალო მითითებებით მოქმედებდნენ ჩვენს წინააღმდეგ და სიტყვიერ შეურაცხყოფას გვაყენებდნენ. ფერიცვალების ღამეს მსჯავრდებულთა სისხლით შეღებეს ციხის კედლები, ასევე შეურაცხყვეს წმინდა ხატები, დაგვიყარეს და დაგვიმტვრიეს სალოცავი კუთხეები, წაგვართვეს და გადაგვიყარეს ტანსაცმელი და პირადი ნივთები. ასეთი ფორმაში ძირითადად ციხეებში აკეთებენ ხოლმე რა. დაზიანებული ხატები, გადაყრილი ჯვრები და პირადი ნივთები კვირის რეპორტაჟის გადამღებმა ჯგუფმა ცოტა ხნის წინ თბილისის შემოგარენში, გლდანის ციხესთან დღეში აღმოაჩინა. წერილში მითითებული ფაქტების უტყუარობა თავად ამიდასტურეს სამხელმო მწერმა პატიმრებმა, რამდენიმე მათგანი ტელეფონით მესაუბრა, როგორც გუშინ, ასევე დღეს და ისინი ითხოვენ შველას. ფაქტები, რომელზედაც ისინი მიუთითებენ, არის შემზარავი. პირველი, რაც ყველაზე მძიმეა, ეს ეხება სასტიკ და არაადამიანურ დამოკიდებულებას, წამების ფაქტებს პატიმრების მიმართ. აწამებენ და სცემენ რატომ? იმიტომ რომ რამდენიმე მათგანი ცდილობს საკუთარი უფლებები დაიცვას, მაგალითად მოითხოვოს ნორმალური კვება, მაგალითად მოითხოვოს, რომ მის საკვებში არ იყოს ტარაკანა ან რაიმე სხვა ამდაგვარი ნივთიერება. მაგალითად მოითხოვოს წამალი მინიმუმ ტკივილგამაყუჩებელი, როდესაც თქვათ აქვს მძიმე სიტუაცია, მოითხოვოს გადაუდებელი ოპერაცია. უბრალოდ ექიმთან შეხვედრა, როდესაც რაიმე აწუხებთ. აი ესეც კი საკმარისია, რომ ამის გამო პატიმრები ცემო. მსჯავრდებულების მხრიდან საჭიროების შემთხვევაში ოპერაციის ან სამედიცინო გამოკვლევის მოთხოვნა ისჯება. თავიდან სიტყვიერი შეურაცხყოფით და თუ მსჯავრდებული დაჟინებით მოითხოვს სათანადო ყურადღებას, მაშინ ადმინისტრაციის ზონდერ ბრიგადას მსჯავრდებული გააყავს საჭმლიდან და სასტიკად უსწორდება. შემდეგ ის გადაყავთ ახალი ზონის კარცერში ჭრილობების მოსაშუშებლად. გვაქვს პრობლემები მედპერსონალთან დაკავშირებით, არ გვიტარდება მკურნალობა, ვერ ვსარგებლობ ჩვენთვის განკუთვნილი მედიკამენტებით. ექიმების თქმით, მათ არ გააჩნიათ წამლები, რომ უზრუნველყონ მსჯავრდებულები ელემენტარული ტკივილგამაყუჩებლებით. რაც შეეხება მთავარ ექიმს ნანა მაღრაძეს, კონსულტაციისთვისაც კი არ კადრულობ ჩვენთან შეხვედრას. მაგალითად აიძულებენ, რომ ნაცვლად, თქვათ, ყოველდღიური გასეირნებისა დაჯერდნენ, რომ შეიძლება კვირაში რამდენჯერმე გაიყვანონ სუფთა ჰაერზე. არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ პირადი ჰიგიენის საშუალება არ აქვს. აი ამ კონკრეტულ პრობლემებზე საუბრობენ პატიმრები და ითხოვენ, რომ ადამიანურად მოექცნენ მათ და არა როგორც ნივთებს და საგნებს. აი ამაზეა ლაპარაკი და ქალბატონი მინისტრი, რომელიც ძალიან ხშირად
გვიჩვენებს, რომ იხსნება მოდერნიზებული, ულტრათანამედროვე დაწესებულებები, ყველა საჭირო საშუალებით აღჭურვილი. ამის ნაცვლად ჩვენ ვხედავთ ფაქტებს, კონკრეტულ ფაქტებს, ცოცხალ ისტორიებზე დაყრდნობით, სადაც პატიმრის თებში შეიძლება დარბოდეს ტარაკანი, ან პატიმრის ოთახში შეიძლება იყოს მკბენარები და რაღაცა საშინელი ანტისანიტარული სიტუაცია. ვიკვებებით ყოვლად უვარგისი არაჯანსაღის საკვებით, რაც ცუდად მოქმედებს მსჯავრდებულთა ისედაც შერყეულ ჯანმრთელობაზე. ეს კი ხშირად მთავრდება ღვიძლის ქრონიკული დაავადებებით. არ გვეძლევა კანონით განსაზღვრული რაოდენობის და ხარისხის საკვები. მხოლოდ მესამედს გვაძლევენ. ამის გამო ვსარგებლობთ ციხის მაღაზიით, რაც ძალიან ძვირია. ციხის ტერიტორიაზე ვადაგასულ პროდუქტებს ყიდიან. მაღაზიაში იყიდება ისეთი ნივთებიც, რაც ადმინისტრაციისგან უფასოდ გვეკუთვნის. ნათურა, ცოცხი, აქანდაზი, სარეცხი საპონი. არსებობს ამანათის მიღების პრობლემები, რადგან ის ხელმძღვანელობის კარგ ხასიათზეა დამოკიდებული. გაუსაძლისი პირობები გვაქვს საცხოვრებელ საკლებში, სადაც ტარაკნებისა და სხვადასხვა სახის მწერების ბუდია. არ გვაქვს ჰიგიენური საშუალებები, არ გვეძლევა თეთრეული. კვირაში ორჯერ ბანაობის ნაცვლად, ბანაობის საშუალება კვირაში ერთხელ გვაქვს. გვაქვს პრობლემები ჰაერზე გასეირნებასთან დაკავშირებითაც, ყოველდღე გასეირნების ნაცვლად შენობიდან კვირაში ორჯერ გავყავართ. გთხოვთ მიიღოთ ადეკვატური ზომები და მსჯავრდებულებს მოგვეცეს ადამიანური ცხოვრების საშუალება. ირინა საღინაძე ქსნის მე-15 დაწესებულების ერთ-ერთი პატიმრის უფლებებს იცავს. ამ წერილებზე ხელმომწერთა შორის მისი დაცვის ქვეშ მყოფის და ამავდროულად დიშვილის ხელმოწერაცაა. მუქარას უშუალოდ ადმინისტრაციის მხრიდან არ ქონია ადგილი, რაღაცა შუამავლების მეშვეობით გააფრთხილეს, რომ არ აქტიურა. არის პრობლემები საქმის გათბობასთან დაკავშირებით. აქ არ არის საერთო გათბობა, ამიტომაც გვაქვს ელექტროღუმელი, რაც ხშირად ფუჭდება. გაყინვას რომ გადაურჩეთ, ერთადერთი გამოსავალია ციხის მაღაზიაში 130 ლარიანი გამათბობლის შეძენა. ქალბატონო ეკა, ამ განცხადების შემდეგ ჩვენზე ზეწოლა გაორმაგდება, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ მაინც ვიმაღლებთ ხმას. მე ვაფასებ გაბედულებას, რომელსაც იჩენენ ის პატიმრები, რომლებიც წერენ და სატელეფონო საუბრებში ამ თემებზე ღიად საუბრობენ, არ ერიდებიან ამას. ეს რისკია ბუნებრივია, იმიტომ რომ ადმინისტრაცია ცდილობს დასაჯოს შემდეგ ეს პატიმრები, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, რომ აი ამ ფაქტებზე რეაგირება ძალიან სწრაფად მოვახდინოთ იმისთვის, რომ ეს პატიმრები, რომლებიც ჩვენთან საუბრობენ, დაუცველები არ დარჩნენ. ამიტომ აი არცეთ ამ წერილს და არცეთ ამ ზარს მე არ ვაპირებ, რომ ყურადღებოთ დავტოვო. მას შემდეგ, რაც წერილებმა საზოგადოებამდე მოაღწია, ორი ხელმომწერი პატიმარი გიორგი ორგანეზოვი და შოთა ნიკოლეიშვილი ქსნის კოლონიიდან რუსთავის მეექვსე დაწესებულებაში გადაიყვანეს. პატიმართა გადმოცემით, ისინი როგორც ხელმომწერები ადმინისტრაციის ზონდერებმა გადაყვანამდე სასტიკად აწამეს. ყვებიან, რომ მათ კარში თითები მოაყოლეს და დაამტვრიეს, იმის გამო, რომ საპროტესტო წერილი დაწერეს. ქსნის მე-15 დაწესებულების ადმინისტრაციის ხელმძღვანელობამ ჩვენთან შეხვედრაზე უარი თქვა. ადგილზე მისულებმა შევიტყვეთ, რომ მას შემდეგ, რაც ციხის ტერიტორიიდან წერილებმა გამოაღწია, პატიმრებს ტელეფონზე დარეკვაც აუკრძალეს. შევიტყვეთ ისიც, რომ პატიმრებში პროტესტის ჩასახშობად ადმინისტრაცია ეგრეთ წოდებული მეამბოხი მსჯავრდებულების განცალკევებას და სხვადასხვა საპატიმროებში გადაყვანას გეგმავს. დიმიტრი ლორთქიფანიძე სასჯელ აღსრულების დაწესებულებების მუდმივ მოქმედი კომისიის მონიტორინგის წევრი იყო, თუმცა მისი ადგილი რამდენიმე თვის წინ საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთმა წევრმა დაიკავა. მას შემდეგ ეს კომისია საპარლამენტო ოპოზიციის გარეშე დარჩა. პატიმრების უფლებების დაცვაზე მომუშავე კომისიის ყველა წევრი დღეს მმართველი პარტიიდანაა. მე წარმოვადგენდი უმცირესობის კვოტას ამ მუდმივ მოქმედ კომისიაში, მაგრამ თვითნებურად მოხდა ჩემი ამოღება ამ კომისიიდან და შესაბამისად მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ახორციელებენ მონიტორინგს და ამის შესახებ მე დღეს განცხადებაც გავაკეთე. ეს ორი პირი გახლავთ ბატონი ჰოვანესიანი და ბატონი გელაშვილი, რომლებთანაც მე პირადად მექნება შეკითხვა თებერვლის თვეში, რა კონკრეტული ხასიათის ღონისძიებები გაატარეს მათ იმისთვის, რომ აღმოფხრილიყო ის პრობლემები, რაზეც მათ პატიმრები მიუთითებდნენ. აქ არის კონკრეტული ფაქტები, კონკრეტული სამართალდარღვევის ფაქტები, ეს სცილდება ადამიანის უფლებების ღირსებისა და პატივის შელახვის ფაქტებს, ეს არის კონკრეტული სისხლის სამართლის დანაშაულებები, რასაც აღწერენ მსჯავრდებული პირები, რაც დაკავშირებულია მათ მიმართ ცემის ფაქტებთან, დაკავშირებულია ასევე ხელმიუწვდომლობასთან ჯანდაცვამდე, მედიკამენტოზური მკურნალობაზე უარის თქმასთან. ჩვენ გვაქვს მოქმედების სამი ძირითადი მექანიზმი. ერთი ეს გახლავთ საჯარო განცხადებები,
მეორე ეს გახლავთ ოფიციალური მიმართვები და წერილები და მესამე ეს გახლავთ საზოგადოებრივი აზრის მობილიზაცია, თქვა სხვადასხვა ფორმებით იქნების აქციები, მანიფესტაციები თუ ასე შემდეგ. სამივე გზა, ასე ვთქვათ, ჩვენ პრაქტიკულად ვცადეთ და გამოვიყენეთ. მეოთხე გზა უკვე აღარ არის. საჯელახსრულების ზოგიერთი დაწესებულების საყოფაცხოვრებო და სანიტარულ-ჰიგიენური პირობები იმდენად ცუდია, რომ აღნიშნულ დაწესებულებებში განთავსებული პატიმრები შეიძლება თამამად ითქვას, რომ არაადამიანური და ღირსების შემლახავ პირობებში იმყოფებიან. სახალხო დამცველის აპარატში საკითხის შესწავლამდე კომენტარს არ აკეთებენ. საშელახსრულებისა და პრობაციის სამინისტროს პრესამსახურის ხელმძღვანელი კი უარყოფს ყველა იმ ფაქტს, რაზეც პატიმრები საკუთარ წერილებში წერენ. დიდი კმაყოფილებით მინდა ვთქვა, რომ ეს მიღწევები დაუნახავი არ რჩება და აისახება ომბუდსმენის დასკვნებში. ხათუნა კალმახელიძის სამინისტროს მიღწევები სახალხო დამცველის 2011 წლის მოხსენებაში სავარაუდოდ მოხვდება. თუმცა არ არის გამორიცხული, რომ ის საერთაშორისო ორგანიზაციების ყურადღების საგანის გახდეს, რადგან უფლებადამცველ საერთაშორისო ორგანიზაციებში პატიმრების საპროტესტო წერილები უკვე გაიგზავნა. პროტესტის საწვავის ქართულ ფასებს საზოგადოების ერთმა ნაწილმა სოციალური ქსელებით ორგანიზება გაუწია აქციას, რომელიც 1 თებერვალს ნავთობიმპორტიორების წინააღმდეგ გაიმართება. ისინი მოუწოდებენ მძღოლებს ერთი დღე ავტომობილებში არ ჩაასხან საწვავი. დღეს მოგითხრობთ ბაზარზე, სადაც კონკურენცია არ არსებობს. სტატისტიკურად ეს არის ოფიციალური მონაცემები, რომელსაც აკვეთნებს ტრანსპორტი. უკვე წლები არც განცხადებელი იცვლება და არც განცხადების შინაარსი. იცვლება მხოლოდ საწვავის ფასები, თანაც სულ ზევით და მაღლა. დამცვებს ვიძახით, აუცილებლად უნდა ისიც დავამატოთ, რომ ამას ემატება აუცილებლად. შემდგომ ტრანსპორტირების საკმაოდ მნიშვნელოვანი დანახარჯი მთლიანობაში ფასწარმოქმნის პროცესი ჩვენთან არის საკმაოდ გამჭვირვალე და ის პირდაპირ არის მიბმული საერთაშორისო ფასზე. ეს ბატონი დღესაც ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა, მწარმოებელთა და მომხმარებელთა კავშირის ხელმძღვანელია. 3-დან 2 იმპორტიორი და მწარმოებელი ყოველთვის კმაყოფილია. კავშირმა ერთადერთი მომხმარებლის გული ვერ მოიგო, მიუხედავად იმისა, რომ ორგანიზაციის მიზნები ერთობ მომხიბვლელად გამოიყურება. მაგალითად, მიზანი ნომერი 1. ნავთობპროდუქტების ბაზარზე მუდმივი მონიტორინგის განხორციელება საწვავის ხარისხსა და ფასთან დაკავშირებით. შემდგომ კი საზოგადოებისთვის ობიექტური ინფორმაციის მიწოდება. იქნებ ვინმემ გაიხსენოს ბოლოს როდის ნახეთ ამ კავშირის განცხადება უხარისხო საწვავის ან ბაზრის მონიტორინგის შედეგებზე. მეორე. მეწარმეთათვის კონკურენტუნარიანი ბიზნეს გარემოს შექმნის ხელშეწყობა და მათი კანონიერი უფლებების დაცვა. მაშინ იქნებ ისეთი ფაქტი მაინც გაიხსენოთ, როცა ნავთობმწარმოებლები მომხმარებლებისთვის დაბალ და ერთმანეთისგან განსხვავებულ ფასებს აწესებდნენ. ამ ბაზარზე კონკურენციაზე საუბარი მას შემდეგ უფრო გართულდა, როცა ივანე მთვალაშვილმა გაზეთ ბანკებსა და ფინანსებს ასეთი კომენტარი მისცა. კითხვა: რატომ მოხდა ფასების ზრდა დროში და რაოდენობაში შეთანხმებულად? პასუხი: როდესაც მომხმარებელი არჩევანს აკეთებს, მისთვის ხუთი თეთრი ძალიან მნიშვნელოვანია. ამ ლოგიკით კი ნავთობპროდუქტებზე ერთნაირი ფასი უნდა იყოს. დედა რომელ ლოგიკაში ჯდება კონკურენციის გამორიცხვა და კარტელური გარიგებები მომხმარებლისთვის საზიანოდ ლიბერალური ეკონომიკის პირობებში. ამის შემდეგ ამ კაცის რომ აღარ დაიჯერონ გასაკვირი არ უნდა იყოს, ხოდა პოპულარულ სოციალურ ქსელში 4700-ზე მეტი კაცი გაწევრიანდა და პროტესტის საწვავის ქართულ ფასებს ასე გამოუცხადეს. გაერთიანების წევრების რაოდენობა საწვავის ფასის ზრდასთან ერთად იზრდება. ამიტომ მოძრაობის დამფუძნებლები ფიქრობენ, რომ უკვე გადამწყვეტი ზომებია მისაღები. მაინც სპეციალისტებმა დათვალონ იქ ყველაფერი. დღეს ამ ვირტუალური გაერთიანების ერთ-ერთ შეხვედრაზე ვიმყოფებით. ორგანიზაციული საკითხების ჯგუფის რამდენიმე აქტივისტმა უნდა გადაწყვეტოს. ჩვენი საპროტესტო მოძრაობის წევრებს პირველ რიგში აქვს საწვავის ფასებთან დაკავშირებით ერთგვარად უსამართლობის განცდა, ჩვენ გვაქვს ჩვენეული დათვლები და ვფიქრობთ, რომ საწვავის ფასები არის ძალიან გაბედული. ჩვენი დათვლებით 1 ლიტრ საწვავზე არასწორი ფასი ზედმეტად არის 30 თეთრი. ანუ დღეისათვის საწვავი უნდა ღირდეს სადღაც ლარი და 60, ლარი და 70 თეთრის ფარგლებში. შაბათს 5 თებერვალს ჩვენ გამართავთ ეკონომიკის სამინისტროსთან აქციას, სადაც მოვითხოვთ შესაბამისი ყურადღება მიექცეს ამ პრობლემას და გადაიხედოს საწვავის ფასებზე და შესაბამისად გაიცეთ ჩვენ შეკითხვებს პასუხი. ანუ
ჩვენი შეკითხვებია, რატო ღირს ასე ძვირი საწვავი საქართველოში, რატო აქვს ყველას ერთნაირი ფასი, თუ ზოგ შემოაქვს 4000 კილომეტრიდან და როცა შემოდის საწვავი 700 კილომეტრიდან ერთნაირი ფასი, როგორ არის, ანუ დღეებში როგორ ემთხვევა ფასების მატება და შესაბამისად გავაგრძელებთ ჩვენ საპროტესტო მსვლელობებს. ბიჭებმა შეიძლება ჯერ არ იციან, მაგრამ მათ გოგოებით შეუერთდნენ. კეთი და სალომე ახალი საპროტესტო კამპანიის ორგანიზატორები არიან. მათი მთავარი იარაღი ახლა ლეპტოპი და ინტერნეტია. პროტესტის ფორმას ისინიც სოციალურ ქსელის Facebook-ის დახმარებით უწევენ პროპაგანდირებას და ყველას მოუწოდებენ საკუთარ ავტომობილებში 1 თებერვალს საწვავი არ ჩაასხან. მათ გაღიზიანებასაც არჩევანის არარსებობა იწვევს. გონიათ რომ გამოვლენ ტელევიზორში, ვთქვათ რომელიმე ბენზინის შემომტანი კომპანიის ხელმძღვანელები და იტყვიან რომ ეთით რა საწვავი გაძვირდა მთელ მსოფლიოში, რაღაც ბარელმა მოიმატა ამ და ნუ ამას ისეთი დამაჯერებლობით ამბობენ რომ გონიათ რომ ყველამ უცებ უნდა მიხვდეს ამას გაიაზროს რომ რა ქნან ეხა მათაც ბიზნესია ჩვეულებრივად და უნდა გაიზარდოს ფასი, მაგრამ ნუ არა ვართ იმ დონეზე სულელები რომ ვერ ხვდებოდეთ რომ როცა 6 ქვეყნიდან შემოდის თუ 4 თუ 5 ნუ რა მნიშვნელობა აქვს სხვადასხვა ქვეყნიდან შემოაქვს სხვადასხვა მწარმოებელს საწვავი არ შეიძლება რომ 1 ლიტრი ყველას თანაბრად ერთ და იგივე ფასი უჯდებოდეს. მართალია ნავთობპროდუქტების მწარმოებელთა, იმპორტიორთა და მომხმარებელთა კავშირის ხელმძღვანელი ობიექტური ინფორმაციის ნაცვლად სულ ერთსა და იმავე ინფორმაციას აქვეყნებს, თუმცა საწვავის ფასების ზრდის მიზეზებზე კომენტარი მაინც ვთხოვეთ. ტრადიცია მან არც ამჯერად დაარღვია და მიზეზად კვლავ საერთაშორისო ბაზარზე ფასების ზრდა დაასახელა, რასაც ლარის კურსის გაუფასურება და სახელმწიფო გადასახადები ემატება. წერილობით გამოგზავნილ კომენტარს დამაჯერებლობისთვის თან გრაფიკები და დიაგრამებიც მოაყოლა. თანხები არ გაძლევს მაგისტრალს. თვალაშვილს მის მოადგილესას და ყველა ნავთობიმპორტიორს დებატებში ნოდარ ჯავახიშვილი იწვევს. ძნელად წარმოსადგენია ეს დებატი როდესმე სადმე შედგეს, მაგრამ ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტის შეკითხვებს თვალაშვილის წლობით უცვლელ არგუმენტზე ჩვენ მაინც გავაჟღერებთ. 2003 წლიდან რაც ეს ხელისუფლება მოვიდა, 3 წელიწად, დაახლოებით 3 წელიწადი, 3 წელიწად ნახევრის განმავლობაში ლარის კურსი გამუდმებით მყარდებოდა. როცა მყარდებოდა, ბატონო, მაშინ ფასები რატო არ ეცემოდა? რატოა მხოლოდ ერთი მიმართულებით ყველა ეკონომიკურ პროცესზე მიბმული ჩვენი ფასები? ესე იგი, იზრდება მხოლოდ მაშინ, როცა არსებობს სოფლიოში ობიექტური ფასი, არასოდეს არ მცირდება, როცა ამის ფასი არსებობს, საფუძველი არსებობს და ყოველთვის მოყავთ ის მაგალითები. როდესაც ქვეყანა ასეთი ახლო მანძილიდან აკეთებს ტრანსპორტირებას საწვავისა, როდესაც მისი დანახარჯები პრაქტიკულად გაიოლებული საბაჟო პროცედურებისა და ასე შემდეგ ძალიან ხელშემწყობია, რატომ უნდა იზრდებოდეს ასეთი სწრაფი ტემპით, გაუგებარია და ამას ეს კიდევ ერთი ექსპერტის კიდევ ერთი შეკითხვაა. ტიმურ გიორხელიძე საწვავზე ფასების ზრდის სრულყოფილ ეკონომიკურ მიზეზებს ვერ ხედავს. მისი თქმით, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა მონოპოლიზირებული ბაზარია. ფასები იზრდება მთელ მსოფლიოში, ბუნებრივია საქართველოში ვერ მოხდება ფასების კლება. მაგრამ ჩვენ საუბრობთ აქ იმ გონივრულ ზრდაზე, რომელიც გონიერ მოგებას უტოვებს იმპორტიორს და არ ძარცვავს მოქალაქეს. დღეს გამოდის, რომ ყოველ თვეში საწვავის გაძვირება ხდება და გაძვირება ხდება შესაბამისი ძალიან დიდი პროცენტი. რა, 10 თეთრის პროცენტული ზრდა საერთო ფასში პატარა პროცენტია ერთი თვისა და ერთი კვირის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ძალიან მაღალი პროცენტია. ექსპერტების, აქტივისტებისა და ჩვენი შეკითხვები ერთად მოვაგროვეთ და კითხვით საქართველოში მოქმედ მსხვილ ნავთობიმპორტიორებს მივმართეთ. რა ეკონომიკური საფუძვლები აქვს საწვავის გაძვირებას საქართველოში დღეს? ეს დირექტორად უნდა გავესაუბრო, ასე ახლა მე ვერ კონკრეტულად ვინ იქნება წარმომადგენელი ჩვენი მხრიდან. ნუ ჩავიწერ მაშინ თქვენს კოორდინატებს მე და რა ეკონომიკური საფუძვლები აქვს საწვავზე ფასების ზრდას საქართველოში? კომენტარი თუ შეუძლია ვინმეს გააკეთოს. კარგი, თითით არის ჩვენი, დამფუძნებლები თავად ზუსტად ვიცი რომ არ არიან თბილისში, მაგრამ ჩვენი გენერალური დირექტორი თუ არსებით თბილისში უნდა იყოს და მე შევეცდები რომ დაუკავშირდე და შევათანხმოთ რომ რა ეკონომიკური საფუძვლები აქვს საქართველოში საწვავზე ფასების ზრდას? ვის შეუძლია კომენტარი რომ გააკეთოს? სანამ კითხვაზე პასუხი იქნება, იმედი დავიტოვოთ, რომ საწვავზე ფასები კიდევ უფრო არ გაიზრდება, მაგრამ თუ მაინც გაიზარდა,
საწვავის აუზის ნაცვლად ეგრეთ წოდებული პისტოლეტი შეგიძლიათ პირდაპირ თავში დაიხალოთ. საწვავზე ფასების ზრდა ალბათ ერთ-ერთი თემაა, რაც საქართველოს პრეზიდენტ სუდ ხასიათზე დააყენებს. ყოველ შემთხვევაში ასე განაცხადა ქვეყნის პირველმა პირმა სატელევიზიო პროექტში პრეზიდენტი პასუხობს ხალხს. რა კითხეს და რა უპასუხა სააკაშვილმა, ნახეთ შოუ უძრაობის ელემენტებით. პირველი რაც ტელევიზორთან მჯდომ მაყურებელს თვალში მოხვდებოდა, ქართული ნაციონალური ტელეარხების სრული კონსოლიდაცია იყო. არანაირი კონკურენცია ყველა ცენტრალური ტელეარხის ჟურნალისტი მუშაობდა ერთისთვის, ერთი კი ყველასათვის. საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი 3 საათის განმავლობაში პასუხობდა ხალხის შეკითხვებს. დღეს თავისუფალი ტრიბუნაა და რა თქმა უნდა განსხვავება იმისგან, ვისაც რაიმე პარალელები უნდა რა ხდება მათ შორის ზოგიერთ მეზობელ ქვეყნებში, როცა არის ესე დიდი ეთერები, არის იქ, რომ იქ არის წინასაძადებული კითხვები და აქ არის ნებისმიერი კითხვა, რომელიც ხალხს აწუხებს. მიხეილ სააკაშვილმა ზუსტად იცოდა, რომ ასეთი ფორმატით მისი კონტაქტი ხალხთან საზოგადოებას კიდევ ერთხელ გაახსენებდა მეზობელი ქვეყნის ლიდერს. ვლადიმერ პუტინიც ხომ ანალოგიური შოუების მოყვარულია. ამიტომ თავი წინასწარ დაისვია და გვამცნო, რომ რუსეთისგან განსხვავებით აქ ჩაწყობილი კითხვები არ იქნებოდა. 10 წუთი ხმას არ ვიღებ, ოღონდ მე იცი რა მაინტერესებს? აქ ბუნებრივი ეფექტის შესაქმნელად თუ კადრები რახან ხმა არ არის ჩვეულებრივად აქედან არ მიდის, ხო შეგვიძლია ერთმანეთს ან გადაულაპარაკო. ასე ხო არ ვიცი. ეხა შეიძლება ხო. მაგრამ როცა სატელევიზიო ტექნიკას უყურადღებოთ ექცევი, შეიძლება მოგვიანებით ასეთი ჩანაწერიც გაჩნდეს. ამ სიგნალს სხვადასხვა ტელევიზიის ტექნიკური პერსონალი ჯერ კიდევ პროექტის დაწყებამდე იღებდა. საზოგადოებრივი მაუწყებლი ჟურნალისტი მარნეულის სასურსათო ქარხანაში შეკრებილ მუშა-მოსამსახურეებში იმ ადამიანს ეძებს, ვინც უკვე გაიარა რეპეტიცია. ჩიქოვანი ვინ იყო? ვინც კომენტარს აკეთებდა? სად არის? სადის რა თავის ადგილზე რა ქვია? რო დადის გალიცინივით კაცო მოვიდი. ეს გულში რეპეტიცია. ლევანი მოდი აქ უნდა გავირეპეტიციოთ, მოდი. არ დააბნიოთ? არა, ქუჩაშიც რო ვიყო ყველაფერ ბედნიერებასთან ერთად. დილის 10 საათზე ხო აქ ვიყავით უკვე თუ 11-ზე. მას შემდეგ აი ესე ვართ, ამ ხალხსაც ვაწამებ და მეც ვწამობ. მარნეული გადაცემაში პროექტის დასრულებისას ჩართეს. მანამდე თეთრხალათიანი პერსონალი კამერების წინ მორჩილად პოზირებდა. ჩართვისაც კი კითხვა სწორედ ლევანმა დასვა. თქვენ თუ შეიძლება კიდევ არის მე როგორც ვიცი, კი ბატონო. თქვენი სახელი გვარი. ლევან ჩიქოვანი, მოგესალმებით ბატონო პრეზიდენტო, მარნეულის სასურსათო ქარხნის მენეჯერი. მივესალმებით საქართველოს მთავრობის ინიციატივას ამერიკიდან ხარისხიანი ხორბლისა და სიმინდის შემოტანასთან დაკავშირებით და გვაინტერესებს საზოგადოებამ პირველი საინფორმაციო კავკასიური არხის მიერ ორგანიზებულ პროექტში გაიგო ისიც, რომ მიხეილ სააკაშვილი ლამის ყოველდღიურად ცუდ ხასიათზეა. განსაკუთრებით დილაობით, როცა იღვიძებს და ახსენდება, რომ პროდუქტებზე ფასებმა იმ დღესაც მოიმატა. გაბრაზებული იღვიძებს მაშინაც, როცა ახსენდება, რომ აფხაზეთი ჯერ კიდევ ოკუპირებულია და ქვეყანას დევნილები ყავს. ამ დროს შეიძლება წაუტიროს კიდეც. ჩემთვის პირადად ყოველდილას ცუდ ხასიათზე ვიღვიძებ გარკვეულწილად, ხუცბად თქვა, იმიტომ რომ იმ დღეს როცა კიდე ვიცი, რომ რაღაცაზე კიდე მოიმატა ფასმა. ყოველ დღე მე ვიღვიძებ, არაფერს არ ვაზვიადებ, იმ აზრით, რომ ვარ ძალიან გამწარებული, ძალიან გაბრაზებული და თავს ვგდობ სახლიდან გამოგდებულად. ჩემი სახლი არის აფხაზეთი. ჩემი მიწებია ცხინვალით და ზემოთ ის ხეობები, რომელიც ახლა მათი ჩექმების ქვეშ არის და არცეთ ადამიანთან, არცეთ ჯგუფთან მე არ მაქვს ისეთი სოლიდარობის და სრული გაიგივების განცდა, როგორც ეს არის ეს ხალხი. მე ერთი-ორჯერ კამერამ დამიჭირა იქ ცრემლებით. ეს არც საარჩევნო დადგმარ ყოფილა, როგორც ზოგიერთებს ეჩვენებათ, რომ გონიათ, რომ ყველაფერი ხელოვნურია, პიარია. მე მართლაც საჯაროთაც და კამერების გარეშეც მიტირია კიდევაც ამ თემაზე.
და ძალიან ბევრი მიფიქრია და ძალიან ბევრი უძილო ღამე გამიტარებია. ეს რაც შეეხება პრეზიდენტის ხასიათს, მისი გამოსვლიდან საზოგადოებამ კიდევ რამდენიმე მნიშვნელოვანი ინფორმაცია მიიღო. კერძოდ კითხვებზე პასუხი, რატომ იზრდება საქართველოში ფასები პროდუქტებზე, სად არის ყველაზე ხარისხიანი თოვლი და რატომ უნდა აშენდეს ქვეყანაში საავადმყოფოები. უნდა გვესმოდეს, რომ სოფლიოში ბევრი ქვეყანა წავიდა წინ. ჩინეთის უმეტესობა შიმშილობდა მთელი მისი ისტორიის უმეტეს ნაწილს. ახლა ჩინეთის თითქმის მთელ მოსახლეობამ დაიწყო ჭამა. ესე იგი, როცა ჭამს, იმათ რა თქმა უნდა მილიარდ ნახევარზე მეტი ადამიანია, მათ უნდა ყვება, მათ უნდა და ეს ყველაფერი მოქმედებს პირდაპირ ფასებს. მათ დაიწყეს მანქანების ყიდვა. ყველაზე მაღალი ხარისხის თოვლია, როგორც ისინი ამბობენ ჩვენთან და ასეთი არის ერთ ადგილზე ამერიკაში და კიდე ერთ ორ ადგილზე ევროპაში და მართლაც პოტენციალი წარმოუდგენლად დიდი. ისე უნდა გადავფაროთ, რომ ეს კერძო საავადმყოფო რო შენდება, მე ეს ხალხის გაივსოს და ეს ხალხი არის ჩვენი ხალხი, რომელთაც უნდა გქონდეთ ხარისხიანი ჯანდაცვა. დიდი მადლობა მითხრა რა გადავწერ პრეზიდენტს ამ დიდი ჩვენი სრული შესრულებისათვის. დიდი მადლობა იმისთვის, რაც ჩვენთვის გააკეთეთ. ასეთი მიმზიდველი გახადეთ სვანეთი. უღრმესი მადლობა ასეთი არაჩვეულებრივი აეროპორტის აშენებისთვის, ტურისტული ცენტრის შექმნისთვის, საბაგირო გზის მშენებლობისთვის, ყველაფრისთვის, რასაც ჩვენთვის აკეთებთ. დიდი მადლობა, რომ ძალიან კარგ გზას გვიშენებთ ზუგდიდის მიმართულებით. კითხვების დასმის სანაცვლოდ ხალხი ხშირად მხოლოდ მადლობებს ეუბნებოდა პრეზიდენტს, გაკეთებული გზისთვის ან სვანეთის ტურისტულ ცენტრად ქცევისთვის. პრეზიდენტი კი დაპირებებს უხვად არიგებდა, დასაქმებაზეც, პენსიის გაზრდაზეც, მილიონობით ტურისტის მოზიდვაზეც, ისაუბრა განათლებაზეც, თუმცა აუდიტორიისაგან განსხვავებით, მისი პასუხებით განათლების სფეროს ექსპერტები კმაყოფილნი ვერ დარჩნენ. სტრატეგია თავისთავად იყო ჩემი აზრით სწორი, რაც ისაუბრა, ანუ ის რომ უნდა რაღაცნაირად უპასუხოთ გლობალურ გამოწვევებს და ეს გამოწვევები გულისხმობს იმას, რომ ჩვენ რაღაცნაირად უნდა გავცდეთ საქართველოს ფარგლებს. საშუალებები იყო საკამათო და დასაბუთება იყო ძალიან სუსტი. იმ თვალსაზრისით, რომ ასე ვთქვათ, პრეზიდენტს მეგონი უჭირს ერთი მხრივ კონდეს საკმარისი ინფორმაცია იმისთვის, რომ დაასაბუთოს პრეზიდენტის კომპეტენციას ცილდება და შესაბამისად მას უჭირს დასაბუთება თუ რატომ უნდა იყოს ეს ასე და არა სხვაგვარად. ექსპერტთა ერთი ნაწილი იმაზეც თანხმდება, რომ საშინაო პოლიტიკასთან დაკავშირებით პრეზიდენტის გამოსვლა მისი სხვა გამოსვლების იდენტური იყო. ისინი პრეზიდენტის იმ გამონათქვამებმა შეაშფოთა, რომელიც საგარეო პოლიტიკას და მეზობელ რუსეთს უკავშირდებოდა. 3 საათიანი გამოსვლისას მიხეილ სააკაშვილმა ორჯერ უწოდა რუსეთს ნიანგი. იმპერიული პოლიტიკის მატარებელი ლიდერები ესენი არიან როგორც ნიანგები. ნიანგს პატარა თუ ხარ ვერანაირად ვერ მოელაპარაკე. პირია გაღებული და ელოდება როდის შეგსასვლოს. დიდი თუ ხარ იმას არ გეკარება. არა, ხო, კარგი და იმას ხაც გავს, მაგრამ ჩვენ პატარები ვართ. და ხა როცა ნიანგის მენტალიტეტის მატარებელთან გახლაპარაკე, იმას ერთად შეიძლება თავი შევყო ხახაში და ჩქარა მოგაკვირდოს. მაგრამ როცა ლაპარაკი საუბარი გაქვს პოლიტიკურ მენტალიტეტთან, რომელიც რეპტილიის დონეზეა, კიდევ ერთხელ მე ნიანგის დონეზე. რომელსაც პირია გაღებული უნდა ჩაქსასოს. რაც უფრო პატარა ხარ, მით უფრო ჩაქსასლოს. პრეზიდენტის მიერ მოყოლილმა ერთმა ისტორიამ კი ყველას საგონებელში ჩააგდო. მან 2004 წელი გაიხსენა და თქვა, რომ ჩეჩნეთის ომის ბედის გადაწყვეტაში პუტინს ის დაეხმარა. თუმცა რას გულისხმობდა ამ სიტყვებში ქვეყნის პირველი პირი, ახლა ამაზე მხოლოდ ვარაუდების გამოთქმა თუ შეიძლება. 2004-ში ჩეჩნეთის საკითხში გარდატეხას მიაღწია პუტინმა მაშინ, როცა ჩვენ დავეხმარეთ. მე დავეხმარე პირადად. პირველი ესე თავიდანვე ვიზუალური ასოციაცია ეს არის ის, რასაც პუტინი აკეთებდა, მაგრამ შინაარსობრივი ასოციაცია, მაინც რაღაცა ზასტოის პერიოდის ესეთი განცხადებები, რომ უკვე ძალიან ბევრი გაკეთდა და როგორ შეიძლება გაკეთდეს უკეთესად. შინაარსობრივად არაფერი თანამედროვე და არაფერი იმ რეალობიდან, რომლისკენ ჩვენ ყოველ შემთხვევაში დეკლარირებული ორიენტირები გვაქვს. ეს არის ვიზუალურ ნაწილზე რაც შემიძლია. იგივე ეს უზარმაზარი რატომღაც ხალხი, რომელიც ზის უკან წინ, რომლებიც უბრალოდ მასოვკა არიან. და რაც თავარია ეს ჩართვები. გარდა იმ მცირე პაუზისა, სადაც იყო ჟურნალისტების კითხვები და რომელს მიმართაც პასუხი ფაქტიურად არ იყო გაცემული. განსაკუთრებით საერთაშორისო პოლიტიკა ძალიან ისეთი სისხლიანი და ვერაგი სფეროა და განსაკუთრებით თორსა იქეთა მხარეს დგას დეგრადაციის და პრობლემების წინაშე მყოფი ძალიან აგრესიული იმპერია და ამდენად ეს უპასუხისმგებლო განცხადებები ალბათ არავისთვის არ არის ახალი, მაგრამ ის რომ რუსები ამას გამოიყენებენ, ესეც არ არის ახალი. და ამდენად არის ჩემთვის პრობლემური. იგივე ჩეჩნეთში როგორ დაატრიალებენ და ჩრდილოეთ კავკასიაში როგორ დაატრიალებენ აი ამ ტექსტებს.
იდილია ხალხთან გადაცემის მიწურულს იმ სტუდიამ დაარღვია, სადაც პრეზიდენტისთვის კითხვების დასმას ჟურნალისტები ცდილობდნენ. 30 ჟურნალისტი და მხოლოდ რამდენიმეს მისცეს ამის უფლება, თუმცა კონკრეტული პასუხი საკუთარ კითხვებზე არც ერთ მათგანს არ მიუღია. თუ ჩვენ დემოკრატიას ვეძახით იმას, რომ ყველა ადამიანს ჰქონდეს თავისუფალი აზრის გამოთქმის საშუალება, მათ შორის თქვენ ტელევიზიას. ყველა ადამიანს ჰქონდეს არჩევის საშუალება პატიოს არჩევნებში, როგორც აღიარა თელმა სოფლიომ, თუნდაც მაგალითად ბოლო არჩევნები. ყველა ადამიანს ჰქონდეს ყველა ადამიანი თავისუფალი იყოს კორუფციისგან და სახელმწიფო სისტემა იყოს გამჭვირვალე, ჩვენ ამ დემოკრატიას ვაშენებთ, იდეალური შეიძლება არ ვართ. ამ ფორმით ხალხის კითხვებზე პასუხისგაცემა ვლადიმერ პუტინისა და უგო ჩავესის საყვარელი ფორმატია. დიმიტრი მედვედევი ვიდეო ბლოგებს ანიჭებს უპირატესობას. შეერთებული შტატების პრეზიდენტი კი ძალიან მარტივად ინტერნეტით გაგზავნილ ვიდეო კითხვებს პასუხობს. ასეთი კითხვა-პასუხი ამერიკელ ხალხთან გასულ კვირაში შედგა. ჩვენი გადაცემა ამით დასრულებულია. მე ზუსტად 1 კვირით გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.